მოგესალმებით ჩვენი ხევნის ბაღიდან. მოგვივიდნენ ჩვენი ბიჭები, ნახეთ ბიძაშვილები მოიდნენ, როგორ დაიზადრენ უკვე, დაიზადრენ ჩვენ ხევში. აბა წამო დავათვალენოთ შემოსიხარულებო, აბა დავათვალენოთ. ნახეთ სად აღიმართა, ნახეთ ეს ჩვენი გურძნები, ნახეთ ეხლა და როგორ იფერება ეს ყველაფერი, როგორ არის. აბა მოდით ბიჭებო, აბა მოდით. ეხლა ნახეთ რა მტევნები დაიყარა, ნახეთ. რა, ნახეთ. აბა მიდი, აბა ნახეთ ბიჭებო, ნახეთ რეებია რა, ნახეთ რეებია. აბა აქეთ ასით, აბა ასით, აი ეგრე. ოჰოჰოჰოჰო. აბა გავაყოლოთ იქით, აბა გაიწიეთ იქით გაიწიეთ. ნახეთ აქ როგორ წამოვიდა, ოჰოჰო. ნახე ეს ჩვენი ჯიშები როგორ ლამაზად იწევა, ნახეთ. აბა მოგხსოვთ ბიჭებო, რეებია, ნახე ეს რეებია, ნახე თქვენი ნაშრომიც არის ნაწვანები. ესე ჩავყვებით, აგერ არის, ნახეთ, აჰა როგორი ისინი არის, ნახეთ უკვე. აგერ როგორ მოიწია, ბადეებში გვაქვს შეფუთული, ესენი გიორგისინი. აბა მოდით შემოსიხარულებო. აქ ზოგი გადავამყრეთ ეგა და მომავლისთვის უკვე აქ საოცარი ისინი იქნება და ეს ვაზი კიდე ჩვენ მე გაჩვენეთ. აი ჩემოსიხარული, ჩვენ რო გადავჭერით. აქ გადავჭერით ეს ხეივნისთვის ვამზადებთ, კულავისთვის უყურეთ. აქ 4 ყლორტი ამოიყრის, უკვე ერთი წამოიყო აქედან, 1, 2, 3, 4 და 3-ზე დავარჩეთ. აი გიორგი, გახსოვს მე შენ და დიდმა პაპამ რო დავრგეთ შემოსიხარულო. აქ ნახეთ უკვე ესეც როგორ შეიფერა, ეს არის ეს სიმუსია ქიშმიში. აი ნახე სად აღიმართა აქ ყველაფერი. როგორ არის ეს ყველაფერი, ნახეთ რა, როგორი ყურძნებია, ნახეთ აქ შეფუთულები გვაქვს, აქაც როგორი კოხტათ არის, აი ნახეთ როგორ არის. აი ბადეებზე კიდე ეს ძალიან გვიშველა ამას, არც სიტი ეკარება და აღარც არაფერი. ეს ჩვენი გიორგის ურები, აბა ავყვეთ ბიჭებო, წამოდით. აბა აქეთ ავნახოთ, აქეთ ეს ერთი მხარე ძალიან მოგეხმარა ეს ჩვენი ყველაფერი და ნახოთ აქ რა ხდება. ოჰოჰო, ნახეთ ეს როგორი ყვითლად არის უკვე ეს ყველაფერი. ნახეთ აქაც. და ეხლა აქეთ ავყვებით. აბა ვნახოთ როგორ გეგვეზარდა ესენი. ო, თან ფერში შედის ესენი, თან ფერში შედის. აქაც ჩამოვაფარეთ შემოძვირფასებო. ძალიან მადლობლები ვართ რა ამ ბადეებით, არც შიტი ეკარება, არც სეტყვის იმაზე. ნახეთ, შეფუთულები გვაქვს ეს ერთი წლის ვაზებია. რომ გავიგოთ ზუსტად ის ჯიშებია თუ არ არის რა და აქეთაც ავყვებით და ნახეთ როგორ გამოიბა. აბა სადახართ ბიჭებო, ნახეთ როგორი მტევნები გამოუბი. აბა ნახეთ, ოჰოჰო. აბა გაიხედეთ ბიჭო ერთი წლის ვაზებს, ნახეთ. ნახეთ როგორი კარგად არის ეს ყველაფერი. აჰა, აქაც გადმოვაფარეთ და დაზღვეულები ვართ, რომ სეტყვისაგან აღარ გაგვიფუჭებს არაფერს. ეს ძალიან დიდი მადლობლები ვართ ჩვენ Farm Science-მა მოგიტანა ეს ბადეები და ძალიან დიდი მადლობლები ვართ შემოძვირფასებო რა. აბა აქეთაც გავყვეთ, აი პატარა ვაზებსაც კი ჩამოვაფარეთ, რომ ახალი ჯიშებია და გადარჩეს ეს ყველაფერი. აბა მოდით ბიჭებო, ნახეთ ბიჭებო რა მტევნები გაქვთ. აბა გაიხედე ბიჭო ეს რა არის, აბა გაიხედე. აბა აიღეთ ხელში, აბა აიღეთ. ოჰოჰოჰო. აბა გაიხედეთ, აბა გავყვეთ. აბა გაიხედეთ, ოჰოჰოჰო. ნახეთ რეები მოქცევიათ უკვე, რეები მოქცევიათ, აგერ უკვე დაშავდა ყველაფერი, აჭრელა. ნახეთ რა სილამაზეა, ნახეთ, ოჰოჰო. აბა აქ ვნახოთ აქ, აი ნახეთ რა ძვირფასად არის. აი ნახეთ რა როგორ არის ეს ყველაფერი. აი ყოველ რამდენიმე ორ დღეში ერთხელ მოვდივართ და ვახვევთ. აი უკვე მოწეულია ეს ხურძენი. აი ეს შეიძლება მივირთვათ უკვე ესეც. აბა როგორ არის ბიჭებო საქმე? მოგწონთ პაპას ნაშრომი? აბა აქეთ გავიაროთ ეხლა, ნახეთ როგორი კოხტათ არის ეს ბადეები. შეგვიძლიათ ძირში შევკრათ, მერე უკვე რო ყველაფერი დამთავრდება აქ, ესე შევკრათ რომ არა აფრიანოს და შიტი არ შეძრეს არაფერი. ეხლა დროებით გვაქვს რომ განიავდეს და იყოს ესე ყველაფერი კარგად. აბა მოდით ბიჭებო, რამხელა მტევნებია, აი ნახეთ. აბა ნახეთ თქვენი ნაწვალებები, აბა ნახეთ. ოჰოჰოჰო. ქარვები, ნახე მოქცევიათ ქარვები. აბა აქეთ გავიაროთ, ნახეთ. ნახეთ ეხლა ნახეთ, აბა რეებია. ოჰოჰო. აბა გაიხედეთ, აბა მოდი. აბა მოდი მძივები ვნახოთ, მძივები. როგორი მძივები, აბა როგორ არის საქმე? მოგწონთ ბიჭებო? დიახ. აბა ნახეთ. აი ესე ყველაფერი კარგად არის. აქ არის, აჰა, ნახეთ, აი ეს სხვა ჯიშები ადრეულები. აი ჩამოაფარეთ აი ესე, გამოსიეთ. ჩამოაფარეთ აი ესე. ო, კარგია. აქეთაც შეიფერა ეს ყველაფერი, აი აქედანაც ჩანს, აი უყურეთ როგორ არის აქ ყველაფერი, შეფერილებია. აბა ასეთ ბიჭებო, ასეთ ესენი ნახოთ ერთი. როგორი კოხტათ არის ყველაფერი აქაც. აჰა. ნახე. და ესე ჩავივლით და აქეთაც როგორი კარგად არის ეს ყველაფერი. ძალიან მოგვეხმარა ეს ბადეები და ეხლა ამოსუნთქულები ვართ, რომ არაფერი მოვა და კარგად იქნება ყველაფერი. აბა დებემ მშვიდობოთ ბიჭებო. ნახვამდის. ნახვამდის.